კომიტეტის წევრებს ხო არ აგავთ რაიმე შეკითხვა? უკაცრავად, რადგან მე თვითონ კანონ პროექტს არ ვიცნობ, ამიტომ დავსვა ამ კითხვას. ეს მარტო სიპებზეა ლაპარაკი. თუ თვითონ საჯარო მოხელის კატეგორიზაციაზეც საუბარი, იმიტომ როგორც ვიცი, თვითონ საჯარო მოხალეები სხვადასხვა კატეგორიით ფასდებიან. ეს ერთი კითხვა. და მეორე, აი ამ სიპებ დავუშვათ მარტო სიპების ნაწილიც რო იყოს, კატეგორიზაცია რამდენად არის ასახული ანაზღაურებას? დიდი მადლობა შეკითხვისთვის. პირველ შეკითხვასთან დაკავშირებით ეს მხოლოდ სიპებს ეხება.